საღამოშიდ ობისა ზურფას ოტელი მაყურებლებო მოგესალმებით. დღეს პარასკევია, ტელეკომპანია მეგათევის პირდაპირ ეთერში კი გადაცემა დისკურსი დაიწყო, რომლის სტუმარიც, დღევანდელი სტუმარიც გახლავთ ევროპული საქართველოდან მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი წყალტუბო სამტრედიის ვანის ხონის ოლქში ბატონი კაკო ბობოხიძე, რომელსაც აქვე მივესალმები. ბატონო კაკო, საღამოშიდ ობისა, მოხარული ვარ, რომ ხართ გადაცემის სტუმარი და გვეწვიეთ. მადლობთ. პირველ რიგში, ალბათ უნდა დავიწყოთ განწყობით, შემართებით, მით უფრო არჩევნები გვიახლოვდება. ეს იმას ნიშნავს, რომ განწყობა, მიზნები, ემოციები და აი საჭიროებები, რომლებიც მრავლად დაგვგროვდა საქართველოში, ალბათ აისახება თქვენზეც და თქვენც ალბათ ამ შემთხვევაში საბრძოლო ნოტაზე უნდა იყოთ, ხომ? როგორ ხსნობთ თავს და როგორი შემართება გვაქვს პირველ რიგში რა მკითხეთ? რა თქმა უნდა, და ნებისმიერი ქართველის ვალია, მანამ სანამ ქვეყანა ძიმედღეშია, ყოველთვის ვცადოთ უკეთესობისაკენ წავიყვანოთ. Და რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, ზოგადად არ არსებობს უკეთესი მდგომარეობაც. რაც არ უნდა კარგი მდგომარეობა იყოს, კიდე უფრო უკეთესი უნდა ვცადოთ. მით უმეტეს, ქვეყანა არის ძიმედღეში და მიმაჩნია, რომ ყველა პასუხისმგებლიანი პოლიტიკური პარტიის და ასევე პოლიტიკური პირის ვალდებულებაა, რომ წელს საქართველოში ხელისუფლება შეიცვალოს და რაც ყველაზე უფრო მთავარია, შეიცვალოს მშვიდობიანად არჩევნების გზით. ხელისუფლების შეცვლა აღნიშნეთ, ხომ? თუმცა იქამდე, ვიდრე არჩევნები მოგვიახლოვდება და მასაც ვისაუბრებთ, ალბათ არსებობს თუ არა იმ ტიპის საშიშრობან რისკები, არჩევნები გადავადდეს, მანამ შევაფასოთ ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის დროს, რა შეიცვალა საქართველოში დადებითისკენ, ან თუ იყო რა იმ ტიპის ხარვეზები, მოკლედ შეგიძლიათ იყოთ აბსოლუტურად გულწრფელი. ქართული ოცნების ხელისუფლების შეფასებაში მე დავეყნები მხოლოდ რიცხვებს და არა ემოციებს. საშუალო წლიურის და ეკონომიკის ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლამდე იყო 10%. ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ეკონომიკის წლიურის და დავიდა 3-3% ნახევარზე. არაფერს ვლაპარაკობ, რომ წელს მინუსებში წავედით. Ეს თითქოს და არ არის მცად ხელისუფლების ბრალი, თუმცა სინამდვილეში ესეც ხელისუფლების ბრალია, იმიტომ რომ ეპიდემიის მიუხედავად შეიძლებოდა ქვეყანა გახსნილიყო და ეკონომიკას ემუშავა მეტნაკლები სიმძლავრით. აი ეს რიცხვები გავიგე, ოღონდ ჯანმრთელობა არ არის მხოლოდ კოვიდზე დამოკიდებული. აი ეს რიცხვები 10%-იანი ეკონომიკის ზრდის ტემპი და 3%-იანი ეკონომიკის ზრდის ტემპი თავისთავად მეტყველებს ქართული ოცნების ხელისუფლების შემთხვევის პირობებში ქვეყანას რა მოუვიდა. ქვეყანამ სამჯერ შეაცირა განვითარების ტემპი. ანუ ეს რაც შეეხებოდა ეკონომიკურ წრილს და მიმართულებას, სადაც თქვენ ბრძანებთ, რომ ქართული ოცნებას იგივე ციფრების მეშვეობით არ ვერ გააკეთებს. დანარჩენზე ლაპარაკიც კი არ მინდა, საკმარისია ჩავთოთ ტელევიზორი, ყოველდღე ვიღაცას ესროლეს, ვიღაცა დაჭრეს, ვიღაცა მოკლეს, ვიღაცა დაიკარგა. ყოველდღე ლაპარაკია კორუფციაზე, ქვეყანაში დაბრუნდა კორუფცია, ქვეყანაში დაბრუნდა ქრთამი, ქვეყანაში დაბრუნდა კრიმინალი. ქვეყანაში გაიზარდა სიღარიბე და ქვეყანა არის გაჩერებული. აი ეს არის ქართული ხელისუფლების, ქართული ოცნების ხელისუფლების მიღწევები ამ 8 წლის განმავლობაში. ამ მიღწევები წყალებში, ხო? რა თქმა უნდა. ბატონო კაკო, თქვენ ჩამოთვალეთ რამოდენიმე გამოწვევა, თქვენი თვალით დანახული გამოწვევები, რომლებიც დღეს წესრიგში და ალბათ ფიქრობთ, რომ დროულად გახლავთ მოსაგვარებელი, თუმცა ამ ყოლაფრის მიუხედავად ქართული ოცნება დარწმუნებულია, რომ არჩევნებში გაიმარჯვებს და მათ ხალხის ოცნებები და საზოგადოების ოცნებების სისრულეში მოიყვანა. როგორ შეაფასებთ მათ გამოკიდებულებას? ნებისმიერი ხელისუფლება და არა მარტო ხელისუფლება, ნებისმიერი ოპოზიციური პარტია, თუ მას კითხავთ არის თუ არა დარწმუნებული გამარჯვებაში, აუცილებლად გიპასუხებთ, რომ არის გამარჯვებაში დარწმუნებული, იმიტომ რომ არ შეიძლება ბრძოლის წინ ნებისმიერი სუბიექტი ამბობდეს, რომ არა, მე ამ არჩევნებს ვერ მოვიგებ. მაგრამ მე ახაც ისევ ფაქტებს ვეყრდნობი, ქართულ ოცნებას რომ ქონოდა 50%-ის მიღების იმედი და შანსი, მაშინ ის არ მოატყუებდა არა მარტო საქართველოს მოსახლეობას, არამედ არ მოატყუილებდა და არ გადააგდებდა ჩვენს პარტნიორებს, დასავლელ პარტნიორებს და იმ დაპირებას, რაც 19 წლის 20 ივნის გაიცა და გაიცა არა გამოსკოლის მოწმობა. იახ, როცა თქვენს რომ პროპორციულ სისტემაზე გადავიდოდნენ, ამ დაპირებას შეასრულებდა. სწორედ იმიტომ არ შეასრულეს დაპირება, რომ 150 პროპორციული სისტემის შემთხვევაში თუ უნდა რომ ხელისუფლება მოიგოს რომელიმე პარტია, მან 50%-ზე. მაშინ რატომ გასცეს აი ეს დაპირება თავის როზე? დაახლოებით 1 წელზე მეტი გავიდა, ხო, 20 ივნისიდან. თქვა კიდეც ხუბი ძინაივანიშვილმა, რომ აღელვებული ხალხის შემეშინდა და ამიტომ მათ დასამშვიდებლად გავეციესო.
არა ეს არის ხო მხოლოდ ამის, რა თქმა უნდა ბიძინა ივანიშვილი ძულებული გახდა ეს დაპირება გაეცა, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ამ დაპირების შესასრულებლად მზაობა ჰქონდა. Ara ketilinebis gamo, aramet im tsutshi shekli mdgomareobis gamo, is iqo im tsutshi kutkheshi mimtsdeuli khelisupleba da tsala, man es dapireba gatsa, magram mas shemdeg rats kargad nakhes tavianti reitingebi da vimeoreb rom rotsa proporciuli archevnebi, mashin 50%-ze meti unda miigos politikurma tsalam, ro khelisupleba sheinarchunos. An moigos, kho? Namisheloba ak opozitsia tu opozitsiam თუ უნდა რომ ერთპარტიულად გამარჯოს, უნდა 50%-ზე მეტი მიიღოს. როგორც კი ნახეს, რომ 50%-ის აღების შანსი არ ქონდათ, უფრო მეცაც ვიტყვით, მათ არ ქონდათ 40%-ზე მეტის აღების შანსიც. დასავლეთის კეთილგანწყობასა და წაგებას შორის, რა თქმა უნდა, კეთილგანწყობა გაწირეს და ვარითქეს პრინციპის შეცვლაზე, იმიტომ რომ არსებულ სისტემაში ჩატოლეს, რომ მათ გამარჯვების შანსი ჰქონდათ, რადგან არსებული სისტემა ხო სპეციფიკური იყო, 73 მაჟორიტარულად აირჩევა, 77 აირჩევოდა პროპორციული სიით და თუ ხელისუფლება იგებდა მაჟორიტარულ ნაწილს, მაჟორიტარები უკვე თითქმის ნახევარი იყო, ხო? და ამის შემდეგ 10-15%-ით კი მარუდა, რომ ხელისუფლებას შეენარჩუნებინა, მოქალაქეთა კავშირის უფროსად შეენარჩუნებინა ხელისუფლება. ამის შანსიც რო ვერ დაინახეს, სწორედ ამიტომ წავიდნენ იმ რისკზე, რომ თავიანთი დაპირება დაივიწყეს. რადგან ჩაიფიქრეს, რომ იქნებდა დაგვიტარონ. Ну, მაგრამ მიიღეს ის, რაც მიიღეს. აღმოჩნდა, რომ სოფლიომ არ გაუტარა ქართულოცნებას მსგავსი ტიპის თაღლითობა და ქართული ოცნება იძულებული გახდა წასულიყო კომპრომისზე და ეს კომპრომისი არის 100-ი 30-ზე, რომელიც, რა თქმა უნდა, არ არის თლად პროპორციული სისტემა, მაგრამ საკმარისად რომ წინგადადგმული ნაბიჯია მაინც ამ კუთხით და თვალსაზრისით და იგრძელვადიან პერსპექტივებში მაგალითად რა შეცვლის ეს ქართულ პოლიტიკას? Შეცვლის იმას, რომ მინიმუმ შემდეგ არჩევნების პროპორციულობის თვალსაზრისით საფრთხე არ იმუქრება, არ ექნება არც ერთ პარტიას საკონსტიტუციო უმრავლესობა იმისთვის საკმარისი, რომ შემდეგი არჩევნების პროპორციული წესი შეცვალოს. ეს ხიფათი 73-77-ში არსებობდა, იმიტომ რომ იქ დამარცხებული კარგავს ყველაფერს და გამარჯვებული იღებს ყველაფერს. ეგ ის სისტემა არ არის სხვათაშორის ხელისუფლების სისტემა. ჩვენი სისტემით ჩავატარეთ 2012 წელს არჩევნები, მაგრამ რომ დამარცხდით, ყველაფერი დავკარგეთ, ხო? ანუ მთლიანად წავაგეთ. წავაგეთ არა იმ პროპორციით, რა პროპორციითაც დამარცხდით, 53-14% მიიღო ქართულმა ოცნებამ, 42-მდე მივიღეთ ჩვენ. სინამდვილეში პროპორცია აღმოჩნდა დიამეტრალურად უფრო განსხვავებული, იმიტომ რომ ზოგადად გამარჯვებული იგებს ხოლმე მაჟორიტარულ სისტემას, რაც არის დამატებითი პროცენტს, ზევით დამატებითი შედეგი. ამიტომ მე არ დავარქმევდი იმ სისტემას, ხელისუფლების სისტემას, უბრალოდ ხელისუფლებას მეტი შანსი აქვს ხოლმე. ის სისტემა არის გამარჯვებული სისტემა, უნდა გამარჯვებულს მიაქვს ყველაფერი. და ნებისმიერ შემთხვევაში რომელიღაც გამარჯვებულ პარტიას შეიძლება და გაჩენოდა ცდუნება, რომ კვლავ შეეცვალა პროპორციული სისტემა, რომელიც უკვე ჩადებულია კონსტიტუციაში 110 ხმით, 113 ხმით და კვლავ დაბრუნებოდა 73-77 მაჟორიტარულ ბალანსის სისტემას. დღეს 120-ზე მინიმუმ იძლევა იმის გარანტიას, რომ არც ერთ პოლიტიკურ ძალას არა თუ საკონსტიტუციო უმრავლესობა არ ექნება, არამედ სამარაუდოდ უბრალოდ უმრავლესობა არ ექნება. ისეთია დღეს რეალობა. ბატონო კაკო, ის დაპირება, რაც გავრილოვის ხამის ხელისუფლებამ გასცა და შემდგომ რისკის ქვეშ დადგა, ხო, დაპირების ასრულება? გავრილოვის ხამის მეორე დღეს. მას შემდგომ ოპოზიციურმა ძალებმა მოახდინეს გაერთიანება, ხო? შემდგომ იყო 8 მარტის შეთანხმება, ასე შემდეგ და ასე შემდგომ. მოდით პოლიტპატიმრებსაც შევეხოთ და იმ საკითხებს, რაც შემდგომ 8 მარტის შეთანხმებას მოჰყვა და რა ასრულდა იქედან, რა არასრულდა და ზოგადად გაერთიანებულ ოპოზიციამ რა შეცვალა ამ შემთხვევაში ოპოზიციის გაერთიანებებს საფრთხეს? მოდი ესე ვთქვათ, რომ ჩვენი პარტნიორები მხარს უჭერს არა რომელიმე პოლიტიკურ ძალას, არამედ სრულიად საქართველოს. ოღონდ სრულიად საქართველოს წარმოადგენენ შესაბამისი რაოდენობით პოლიტიკური პარტიები. ესე მთელი საქართველო უბრალოდ ვერ დაჯდება, ხო, ერთ ადგილზე. ლეიბორისტურ პარტიაში შეკრებილი პარტიები პრაქტიკულად იყო სრულიად საქართველო, იმიტომ რომ იმ პარტიების ზურგს უკან ამომრჩეველი დგას. და ჯამი იმ პარტიების ზურგს უკან მდგომი ამომრჩევლებისა, თუკი ჩვენ წინა არჩევნებს გადავხედავთ, 60%-ამდე ადის, ანუ იქ შეკრებილი პარტიები პრაქტიკულად წარმოადგენდნენ სრულიად საქართველოს და აი ეს ერთობა იყო აუცილებელი იმისთვის, რომ დასავლეთ მხარი დაეჭირა ჩვენი გაერთიანებისთვის, იმიტომ რომ ვიმეორებ,
დასავლეთი მხარს არ დაუჭერს რომელიმე კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიას, მაგრამ დასავლეთისთვის იქიჯდა სრულიად საქართველო და სრულიად საქართველოს დაუჭირეს მხარი და მოთხოვეს ხელისუფლებას, რომ მას თავის დაპირებები შეესრულებინა და პრაქტიკულად ხელისუფლებამ მოუწია ამ დაპირებების შესრულება, მხოლოდ ერთი ნაწილია დარჩენილი, ეს არის გიორგი რურვა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ხელისუფლებას ამ ნაწილშიც მოუწევს დაპირების შესრულება. შეიწყალეს პრეზიდენტი რურვას, როგორ ფიქრობთ? მოხდება შეწყალება? პრეზიდენტი შეიწყალებს ეგრეთ წოდებული ვადაზე ადრე გათავისუფლების კომისიით გამოვა, თუ ხელისუფლება შეიცვლება და იმიტომ გამოვა გიორგი რურვა გარეთ, გიორგი რურვა იქნება გარეთ. წინამორბედ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილს მოუწევს ძიმე ფასის გადახდა ამ ამბავში. უბრალოდ ბიძინა ივანიშვილი დადგა, ესე ვთქვა, დილემის წინაშე. შეასრულებდა ბოლომდე 8 მარტის შეთანხმებას, ასეთ შემთხვევაში სრული კატასტროფა ელოდებოდა მის ამომრჩევლებში, ნუ საშინელი რეაქცია ჰქონდა ხო მის ამომრჩევლებში უგულავასა და ოქროაშვილის გამოშვებას. ლაპარაკი იმაზე კი არ არის, რომ მათ ეს არ უნდათ. არა, მათთვის ეს იყო დანებების ტოლფასი და ბარემ დავნებდეთ, ეს იყო ესეთი ემოციური ფონი იყო. ამიტომ ივანიშვილს უწევს, ესე ვთქვათ, ლავირება თავის ამომრჩევლის სურვილებს, ინტერესებს, განწყობებს და შესასრულებელ პირობას შორის. შეასრულოს პირობა და ამით დაკარგოს თავისი ამორჩევლის კეთილგანწყობა და დამარცხდეს, ასეთ შემთხვევაში ბოდიშ ვიხტის ლენგისთვის საერთოდ ფეხებზე კიდია რასი ფიქრებს დასავლეთი, ხო? მისთვის მთავარი ამოცანაა ხელისუფლების შენარჩუნება. ეს არის მისთვის ნომერ პირველი ამოცანა. ხელისუფლების შენარჩუნების შემდეგ ნომერ მეორე ამოცანა არის, რომ რამენაირად ხელისუფლების შენარჩუნებასთან ერთად დაალაგოს ურთიერთობა დასავლეთთან, იმიტომ რომ ხელისუფლების შენარჩუნება არაფერს არ მიცემს, თუ დასავლეთთან ურთიერთობა ვერ დაალაგა, იმიტომ რომ დასავლეთის მხარდაჭერის და გვერდში დგომის გარეშე სამწუხაროდ დღეს საქართველოს არ აქვს ის მდგომარეობა, რომ ჩვენ როგორც სახელმწიფოს ჰქონდეს განვითარების შანსი. ბატონო ბაკო, ით უმეტეს ივანიშვილის ხელისუფლების ხელში. გავრილოვის ხამე გავეხსენეთ, ხვალ 8 აგვისტოა 12 წელი გადის ომიდან, დღე რომელიც ალბათ კარგად გვახსოვს და იმ გამოწვევებს შორის, რომლებიც თქვენ ჩამოთვალეთ, ოკუპაცია ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი და ძალიან მტკივნეული თემაა, ხო, ჩვენთვის და ქართველებისთვის. რა შეგიძლიათ თქვა ამ საკითხთან დაკავშირებით? მე შემიძლია თქვა ის, რომ ცნობილია, როცა ვამბობთ, რომ ომი დაიწყო 8 აგვისტოს, არა, ომი დაიწყო 7 აგვისტოს და ჩვენ უამრავი ფოტო და ვიდეო მტკიცებულება გვაქვს, რომ 7 აგვისტოს როკის პირები უკვე გამოიარა რუსულ, ანუ ჯერ კიდევ ცხელ ფაზაში არისო ომი გადასული, გამოიარა რუსულმა ტექნიკმა და რუსულმა საჯარისო ნაწილებმა, რომელსაც არაფერი საერთო სამშვიდობო ჯარებთან არ ჰქონდა და ზოგადად ნებისმიერი ჯარისკაცის გადმოსვლა ქვეყნის ერთი ქვეყნის ტერიტორიიდან მეორე ქვეყნის ტერიტორიაზე, ეს პრაქტიკულად არის ომის გამოცხადება. ჩვენ გვეუბნებიან, რომ ჩვენ მაინც უნდა დავლოდებოდით, ანუ დავლოდებოდით, როდესაც ჩამოვიდოდა ეს საჯარისო შენაერთები შვიდა და წყნარად ცხინვალში და ამის შემდეგ ცხინვალიდან დაიწყებოდა ათვლის წერეთილი თბილისზე შეტევის და ჯარები არ შემოდიოდნენ შემთხვევით და ჯარები არ შემოდიოდნენ ტყუილად და როცა ძლიერს უნდა, ის აუცილებლად მოახერხებს ომის დაწყებას, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან მოვწონს ხოლმე პროვოკაციას არ უნდა წამოვეგოთ. ძალიან მაინტერესებს სად გადის აი პროვოკაციას უარ უნდა წამოვეგოთ ხაზი. მოგვიკლეს ერთი მოქალაქე, კარგი ბატონო, არ წამოვეგოთ პროვოკაციას. მოგვიკლეს 10, მოგვიკლეს 15, მოგვიკლეს 100 და ესე მუდმივად პროვოკაციას არ წამოვეგოთ, ვიძახოთ და ამას დასასრული არ ექნება? როცა ძლიერს უნდა, ის აუცილებლად მოძებნის საბაბს და მიზებს ომის დაწყებისას და რუსეთი არამარტო უნდა და არამედ რუსეთი პრაქტიკულად სრულ ფასოვანი ოკუპაციისთვის ემზადებოდა, იმიტომ რომ ვიმეორებ 7 აგვისტოს როკის გვირაბი უკვე გამოიარა რუსულმა საჯარისო შენაერთმებმა. სამწუხაროდ ჩვენ ვერ მოვახერხებთ დაგვერწმუნებინა ჩვენი დასავლელი პარტნიორები რუსეთის განსაზღვრის განზრახვების სერიოზულობაში. თუმცა მას შემდეგ რაც ომი შევიდა ცხელფაზაში, მთელი მსოფლიო რეალურად დადგა ჩვენს გვერდით, ოღონდ სამწუხაროდ არა ისე როგორც უკრაინის გვერდით, იმიტომ რომ უბრალოდ კონიუნქტურა იყო ესეთი. სანამ უკრაინა არ მოხდა, ჯერ კიდევ ობამას პოლიტიკა საერთოდ გადათურთვის პოლიტიკა იყო რუსეთთან და ობამა ამბობდა, რომ მას ჯერ კიდევ აქვს იმედი პუტინის კეთილშობილებისა და პუტინის კეთილგანწყობისა. ნუ უკრაინამ საბოლოო წერტილი დაუსვა კეთილი რუსეთის შესახებ მიც და დღეს მთელი მსოფლიო პრაქტიკულად, მთელი ცივილიზებული მსოფლიო არის გადართული რუსეთის შეკავების გეგმაზე და ჯერჯერობით ეს შეკავებები რა თქმა უნდა არის მშვიდობიანი სანქციების სახით. თუმცა ეს მშვიდობიანი სანქციებით შეკავება რუსეთის მიმართ საკმაოდ ეფექტურია. მე გულიმწყდება, რომ
ჯერჯერობით სანქციები რუსეთის მიმართ უკავშირდება მხოლოდ უკრაინას და მათში არ არის ან ძალიან სერელად არის მოხსენიებული საქართველო. იმიტომ რომ ეს სანქციები საბოლოო ჯამში თავის შედეგებს აუცილებლად გამოიღებს და დღეს თუ რუსეთი შეკავებულია უკრაინის ფონზე, შეკავებულია სწორედ ამ სანქციების შიშით. ბატონო კაკო, გადაცემის ხანგრძლივობა არ გვაძლევს საშუალებას ყველა მნიშვნელოვანი საკითხი მიმოვიხილოთ, ასე რომ განსაკუთრებულ საკითხებზე გამომახვილოთ ყურადღება და უნიშნელოვანესი თემა, რომელიც სულიად დედამიწას და წამყვან ქვეყნებს, ესე რომ ვთქვათ, დაატყო მისი კვალი და მათ შორის რა თქმა უნდა ჩვენს რეალობაზე აისახა კორონავირუსი პანდემია, შემდგომ ჰქონდა ანტიკრიზისული გეგმა, შემდგომ იყო საგანგებო მდგომარეობა, კომენდანტის საათი და დღეს რა ხდება ჩვენს ქვეყანაში, რამდენად ნაყოფიერად და ეფექტურად იმუშავა ხელისუფლება, მის დახმარებები, რომლებიც შესთავაზა მოქალაქეებს, მათ ამომრჩევლებს თუ პოტენციურ ამომრჩევლებს და გუშინ კიდევ გაჟღერდა ინფორმაცია, რომ 17 წლამდე ბავშვები დახმარებას მიიღებენ, იქვე კომუნალურ გადასახადებში შეღავათები იქნება, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ოპოზიციამ ჩათვალა, რომ შეიძლება იყოს ამომრჩევლების მოსყიდვა, მოკლედ აი ეს თემა მოკლედ რომ მოვწუროთ, ვიდრე არჩევნებამდეც მივალთ. მე ვიტყოდი, რომ დღეს მხოლოდ ორი ქვეყანა დარჩა, რომლებიც მსგავსი ტიპის მეთოდებს ახორციელებს, ეს არის ჩრდილოეთ კორეა და მეორე საქართველო, რომელმაც კოვიდის წინააღმდეგ ბრძოლის ძალიან მარტივი გზა აირჩია. მარტივი დაკეტეს ქვეყანა. ხო, თუ ქვეყანა დავკეტეთ და საერთოდ არ გავინძრევით და სახლებიდან არ გამოვალთ, ეპიდემია უბრალოდ არ გავრცელდება. ხელისუფლების გენიალურობა ან ჭკვიანობა მხოლოდ მაშინ იქნებოდა გამოხატული, თუ ჩვენი ხელისუფლება შეძლებდა დაედო გეგმა ქვეყნის გახსნის პირობებში, როგორ შეძლებდა ის ემართა ეპიდემიის შემოტევა. არა, ხელისუფლებამ თავისთვის მარტივი გზა არჩია, დაკეტა ქვეყანა. დღეს გვეუბნებიან, რომ ისინი დახმარებას გაუწევენ, ვთქვათ, ბავშვებს, დახმარებას გაუწევენ ოჯახებს. მე ვიტყოდი, რომ ეს არის მავნებლობა ძალიან მარტივი მიზეზის გამო. ჯერ ერთი რომ 200 არ არის ის რაოდენობა ადამიანებს დიდხანს და სერიოზულად ეყოს, მე მესმის, რომ გაჭირვებულის ფონზე ადამიანები ფიქრობენ, რომ ყავს რომ კაკალი გააგდებინონ, ანუ ესეც კარგია. მაგრამ მე მოქალაქეებს მოუწოდებდი ცოტა სხვანაირად იფიქრონ. ეს დახმარებაც გამოილევა, მაგრამ ამის საპირწონედ რა არის? ამის საპირწონედ არის დაკეტილი ქვეყანა. იმის მაგივრად, რომ ხელისუფლებამ თუნდაც თურქეთთან საზღვარი გახსნას და 200-ლას კი არა, სეზონურად თქვა სამუშაოდ წასული ადამიანები მეტნაკლებად ახერხებდნენ ოჯახის უზრუნველყოფას, ერთი კვირით, ორი კვირითან ერთი თვით კი არა, ცოტა უფრო მეტი ხანძლივი დროით. ხელისუფლება დღეს ქართველებს ეუბნება, რომ თუ ცნობას მოიტანენ, რომ სამუშაოდ მიდიან თურქეთში, ასეთ შემთხვევაში მას თურმე გაუშვებენ და აქაც ატყუილებენ ხალხს ერთი მარტივი მიზეზის გამო. ქართველებს თურქეთში არ აქვს სამუშაო ვიზა. ჩვენ ჩვეულებრივი ტურისტული ვიზით მივდივართ, ანუ დასაქმებული ქართველები იქ სინამდვილეში არაოფიციალურად სამქმნებიან და აქედან გამომდინარე ერთ-ერთი მათგანი ვერ მოიტანს ცნობას, რომ იქ ვინმე მათ ეპატიჟებათ, ასე ვთქვათ, დასაქმებისთვის. ანუ პრაქტიკულად ქვეყანა დავკეტეთ და ეხლა დამშეული ხალხის გულის მოგებას ფიქრობენ ერთჯერადი დახმარებები და ეს ერთჯერადი დახმარებები უბრალოდ საკმარისი არ იქნება. გარდა ამისა, პირდაპირი თვალსაზრისით იფანგება ბიუჯეტიც. ჩვენი ბიუჯეტი უნდა იდებოდეს კვლავ წარმოებაში. ბიუჯეტიდან დახარჯულ თითეულ კაპიკს უნდა ქონდეს ეკონომიკური ეფექტი. დღეს ჩვენ დააკეთოს თუ დააგვიანა თუნდაც აი ეს ქმედებები ხელისუფლებამ. არა, ამ ქმედებებს აკეთებს სწორედ იმიტომ, რომ ქვეყანა დაკეტა. არა, საერთოდ ქვეყანა არ უნდა დაეკეტა და მაშინ მსგავსი ტიპის ღონისძიებების გატარება არ დაჭირდებოდა მასიურად და დაჭირდებოდა მხოლოდ იმ ადამიანებზე, რომლებიც არიან სოციალურად დაუცველები და ვთქვათ, ხარიმდგომარეობაში მყოფი. დღეს პრაქტიკულად ჩვენი ხელისუფლების მოქმედებამ ყველა თანაბარ მდგომარეობაში მოაქცია, გარდა საბიუჯეტო ანაზღაურებაზე მყოფი ადამიანებისა, რომლებიც ასე თუ ისე ბიუჯეტის ხარჯზე ჯერ კიდევ ღებულობენ. სხვათაშორის უამრავი სამსახური მუშაობის გარეშე ღებულობს ხელფასებს, რაც ასევე მძიმე მდგომარეობაში ჩააყენებს ქვეყანას. და კიდევ ერთ რამესაც გეტყვით, სხვათაშორის ძალიან საინტერესო მიმოწერა მქონდა ჯანდაცვის მინისტრთან. არსებობს მაგალითად დევნილთა ჩასახლებები, სადაც რომელიც არ არის გაზიფიცირებული და იმის გამო რომ არ არის გაზიფიცირებული, ვერ ისარგებლეს 200 კუბ გაზზე შეღავათით. მაგრამ იმის გამო რომ არ არის გაზიფიცირებული, ისინი ყველაფერს აკეთებენ და მოიხმარენ ელექტროენერგიას. იმიტომ რომ მოიხმარენ ელექტროენერგიას, გადააჭარბეს 200 კილოვატ-საათს. ანუ აი ამ მიზეზით რომ არ არის გაზიფიცირებული, დენშიც გადაჭარბება მოუვიდა და ამიტომ ვერ ისარგებლეს ვერც ერთი, ესე ვთქვათ, შეღავათი. ზუსტად იგივე მოუვა ადამიანებს იანვარ-თებერვალში.
Zime periyodi gülüldeba, როგორც ბატონმა გახარია. Ყოველ შემთხვევაში, და მე გახარიას თქვა, შემთავაზებდი ესეთ რამეს, თუმცა იმედი მაქვს, რომ იანვარ-თებერვალში ეს არ იქნება ამ ხელისუფლების გასაცხადი. მაგრამ მაინც რა შეთავაზებდით ბატონო? ნებისმიერ ხელისუფლებას, რომელიც ჩაანაცვლებს გახარიას, შემთავაზებ, რომ თუ მაინც და მაინც დახმარება გვინდა, უნდა ვქნათ ესე 200 კუბამდე ეხმარება სახელმწიფო, 200 კუბიზევით იხდის თვითონ. თორე გადაცდი 200 კუბს და ამიტომ არ გეხმარებით, იანვარში აბსოლუტურად ყველა გადაცდება 200 კუბს, ვისაც თუნდაც ერთი ოთახის გამათბობელი უდგას. ანუ რას ვეუბნებით იმ ადამიანებს, რომ თუ გინდა რომ არ გადაცდეს შენი მოხმარებული გაზი 200 კუბს, უბრალოდ უნდა დაიყინო? ანუ უნდა გამორთო ხოლმე? Da, anu adamianebma rom isargeblon am dakhmarebit, amistvis ubravd ar unda charton gatkoba. Tu chartaven gatkobas autsirblad gadaashoreben. Ai ragats amdagvari uazrobis tsinashe davdekit, amito me nebismir khelisuflebas gamomdinare chventan shekhulis mzime mdgomareobisa, romelis am khelisuflebis bralia, imito ro vimeoreb daketes ubralot kveqana, chven khedavt pirobita tu ambob dendrologiur parkshi shesulis dros ra khteba adamianebi ramis ertmanets askhedan da amdros ესე ვთქვათ, სარიტუალო დარბაზებში ადამიანებს შესვლას უშლიან, რესტორნებში ძალიან კაცრი წესებია. ანუ რა ქვია, რომ გითხრათ? არაფერი მინდა ვთქვა ის, რომ უაზრო შეზღუდვებია. ის პირბადეები, რომლითაც დღეს სახელისუფლება გვაიძულებს, რომ ვიაროთ, პირიქით ხიფათის წყაროდ არის გადაქცეული, იმიტომ რომ ადამიანებს ამ პირბადეების ყოველ ერთ საათში გამოცვლის არანაირი ფინანსური რესურსი არ აქვთ, ამიტომ ისინი რეალურად ერთი და იგივე პირბადით დადიან, ერთი და იგივე პირბადები დაგითხრათ, გარეთ როცა გამოვიდნენ, აი უბრალოდ სახლში რომ ეკეთოთ, მათი ამ უნასუნთქის გამოც კი სახიფათო ხდება. მითუმეტეს, როცა ქუჩაში გაივლი და ტვერიც ედება, ტვის წყარო გვიკეთია, ესე ვთქვათ. ანუ რეალურად ჩვენზე ზრუნვის სახელით გატარებული ღონისძიებები რეალურად შემოგვიბრუნდა უკან და პირიქით ეკონომიკურადაც დაგვაზარალა და დაგვაზარალა გარწმუნებ ჯანმრთელობის თვალსაჩინოდ. მაგალითად, მე ჩემი სოფლის მაგალითს მოვიყვან. ხელისუფლებამ გამოაცხადა, რომ 1 ივლისიდან გახსნიდა ფრენებს მთელი ჩემი სოფელი, ნუ დიდი ნაწილი ყოველ შემთხვევაში ტურიზმის ბიზნესზეა მიბმული, ტურიზმის მომსახურებ ტაქსებში არიან დასაქმებული ადამიანებმა, შეატეთეს მანქანები, მოიყვანეს წესრიგში. Ну, ეს სფერო განსაკუთრებულად დაზარალდა. არა მარტო უაზროდ დააზარალეს და უცებ 1 ივნისს ეუბნებიან, რომ არა ფრენები აღარ იქნება. Plus ma puli mains atom daakharjines. Garda amisa midis laparaki rom tvkat shida turizmi mains gapartodes. Randomime dris tin Georgi Kandelakma gaaketa ganxadeba da mouzoda khelisuflebas ro fasebi gaanakhvros ro shida damtvalierebeli mains ipos tsakhalisebuli. Saotsrat ai aslan ramde ujdeba magalitat 4 sulian ojaks tinchkhis an ოკაცის კანიონის დათვალიერება არაფერს ვიტყვი მარტვილზე და არაფერს ვიტყვი პრომეთეზე, სადაც კიდევ უფრო გაცილებით ძვირია ფასები. ხელისუფლებამ სხვათა შორის გაიაფა ამ განცხადების გაკეთების შემდეგ, მაგრამ კი არ დაანახევრა, 9 ლარიდან 2 ლარზე დაიყვანა. დღეს ხელისუფლება ყველაფერს უნდა აკეთებდეს. ცარიელია, გაჩერებულია ტურისტული ობიექტები და რაჯობია გაჩერებული ობიექტებში უხადოთ ფული რეინჯერებს, თუ თუნდაც ნახევარ ფასი მაინც შემოვიდეს და იმის გამო რომ თქვათ განახევდა ფასები, შიდა ტურიზმს მიეცეს და ქართველებს მიეცეს თქვათ წამახალისებელი მომენტი, რომ მოდი მოვასწროთ სანამ ფასია დაბალი. საერთოდ მიმაჩნია, რომ საქართველოს ხელისუფლება უბრალოდ დინებას მიყვება. ერთადერთი რამ გააკეთა, დააღარიბა და დაამშია ქვეყანა და დარწმუნებული ვარ, რომ მანდ ერთადერთი მომენტია ჩადებული, რომ დამშეული და გაჭირვებული ხალხის იმედი აქვს, რომ უფრო იაფათი ყიდიან იმ დახმარებების ხარჯზე, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ. ანუ ეს დახმარებაც ამ შემთხვევაში მოსკოვს უკავშირებს თქვენ თუ არა დახარიას კეთილ ბუნებას და დღდაღამე იმაზე ფიქს, რომ არ უჭირდეს ქართულ ხალხს. კი, დახარი არის უბოროტესი კაცი. კაცი, რომელიც მაგარი ტიპობას ავლენს მხოლოდ იმით, რომ ასხივებს ბოროტებას და ბოღმას. კაცი, რომელსაც ხელი არ აუკანკალდება, ალბათ ისე ესვრის ნებისმიერ ქართველს. ანუ რომელიც კი დაემუქრება მის ხელისუფლებას. თუმცა აქაც მიმაჩნია, რომ გახარია არის მეათე ხარისხოვანი, იმიტომ რომ მე მაგალითად ვამბობდი და დღესაც ვამბობ, რომ 20 ივნისს მას არ გაუწია ბრძანება მისმა
მოადგილემ ბატონმა საბანაძემ გასაბრძანება და ბატონ საბანაძეს ეთქობა ისეთმა კაცმა მისცა ებრძანება რომ მან მინისტრის საქმის კურსში ჩაყენება არ ჩათვალა საჭიროდ და არც მინისტრის წინაშე პასუხისგებამ არ მოუწია. ესეთი კაცი მე ერთადერთი მეგულება საქართველოში ეს არის ბიძინა ივანიშვილი. როგორც ჩანს საბანაძეს გადაცეს პირდაპირ ბიძინა ივანიშვილის დავალება და მან ხოხმანოდ გასაბრძანება უშუალოდ პოლიციელებს ბრძანება მისცა საბანაძემ. Თუმცა როცა საუბრობთ აქციაზე და მისი დაშლის მეთოდზე, ყოველთვის წორება ხელისუფლების ნაციონალურ მოძრაობასთან აქვს. აი ამ აქციების დაშლის მეთოდებს შორის თქვენ პოულობთ რაიმე ტიპის მსგავსებას ან განსხვავებას ბატონო კაკო? ფორმალურად კი. რას გულისხმობთ რომ გაგო? ფორმალურად მიუხედავად იმისა, რომ 26 მაისს საკმაოდ ძიმედ მოიქეცით, 26 მაისს მინიმუმ ფორმალობის დაცვა მაინც მოხდა და მომიტინგეებს უთხეს რომ თქვენი დრო ამოიცხურა, თქვენ უკვე არ გვეთ კანონს და დაიშალეთ. გახარია და სამწუხაროდ მამუკა ბახტაძემ პირიქით აბსოლუტურად სხვანაირად მოიქცნენ. მე ვიყავი ის კაცი პალიკო კუბლაშვილთან ერთად, პალიკო კუბლაშვილი ეკონტაქტებოდა ბატონ გახარიას, მე ოპოზიციის ლიდერებს და ჩვენ მოვახერხეთ რომ მიგვეწია შეთანხმება ბახტაძე გახარიასა და მეორე მხრივ უგულავა ვაშაძე მელიას შორის რომ შედგებოდა მოლაპარაკება როგორ მშვიდობიან მდგომარეობაში როგორ უნდა გადაგვეყანა მიმდინარე პროცესები. სწორედ ამ შეთანხმებიდან 2-3 წუთის შემდეგ გამოაცხადა მამუკა ბახტაძემ რომ ტყვიები და გაზი არ არის ქართული ოცნების ხელისუფლების ხელწერა და დარწმუნებული ვარ გამოაცხადა სწორედ იმის იმედად რომ 10 წუთში შედგებოდა შეხვედრა და ყველაფერი მშვიდობიანად დამთავრდებოდა და მისი ამ განცხადების გაკეთებიდან 5 წუთში დაიწყო სროლა და დაიწყო ტყვიების და გაზის ხელყუმბარების სროლა. ანუ პარალელი თქვენ გავლეთ. ჩვენი ხელისუფლების დროს გააფრთხილეს, თუმცა მე ძიმედ მომიწესით. ეს ამართლებს გააფრთხილება და შემდგომი ქმედებები, ანუ ეს ამარ გააფრთხილება ამართლებს აქციის დაშლის. ხელისუფლებას ზოგადად აქვს, ხელისუფლებას აქვს ლეგიტიმურად ძალის გამოყენების უფლება, ოღონდ მან ძალას არ უნდა გადაამეტოს. მეორე შემთხვევაში ხელისუფლება გადაამეტა და ქართულმა ოცნებამ გადაამეტა. ორივემ გადაამეტა, ოღონ მინიმუმ პირველმა გაფრთხილება ფორმალური წესები მაინც დაიცვა გაფრთხილების. მეორე, არა მარტო გადაამეტა, უბრალოდ კანონი დაარღვია. მან არანაირი გაფრთხილება არ გააკეთა და პირიქით შეთანხმების დაწყების წინ მოუსრულიად მოულოდნელად, სრულიად არაადეკვატურად დაიწყო სროლა და დაიწყო სროლა მაშინ, როდესაც მოედანზე სინამდვილეში სიტუაცია უკვე დაწყმარებული იყო და მეცაც გეტყვით ცალკე უგულავა, ცალკე მელია, ცალკე მე ვცდილობდით რომ არა თუ დაწყმარებული სიტუაცია შეგვენარჩუნებინა, იმიტომ რომ დაწყმარებული იყო სიტუაცია, არამედ საერთო დისტანცია გაგვეკეთებინა პოლიციელების კორდონსა და მომიტინგეებს შორის. აღარაფერს გავაგრძელებ იმაზე ლაპარაკს, რომ პოლიციელები რატომღაც პირდაპირ შეხებაში აღმოჩნდნენ მომიტინგეებთან, აი თითქოს ვიღაცას მაინც და მაინც უნდოდა რომ პოლიციელებსა და მომიტინგეებს შორის ყოფილიყო ფიზიკური დაპირისპირება. პოლიციელები იცავდნენ ღობეს, რომელიც თვითონ იცავს პარლამენტის შენობას და იმ ღობის შეღწევა უშეუძლებელია. ანუ პოლიციელები ღობის წინ რომ არ ყოფილიყო, ღობე თვითონ იქნებოდა პოლიციელებისა და პარლამენტის დამცავი საშუალება და არის კიდეც. იქ შეუძლებელია უბრალოდ იმ ღობე მარტივად ნათქვამია, ის არის უზარმაზარი მეტალის მესერი და ზოგადად პარლამენტში შეჭრაც არავის არ მოსვლია აზრად გარწმუნებთ, იმიტომ რომ პარლამენტში შეჭრა არ შეჭრა არც ვის ხელისუფლებას ლეგიტიმაციას შენობა არ იძლევა, ლეგიტიმაციას იძლევა ამორჩეველი მხოლოდ. ამორჩეველი ვახსენეს და ლოგიკურად გადავიდეთ არჩევნებზე, რომელიც გვიახლოვდება. მაჟორიტარი დეპუტატის კანდიდატი ბრძანდებით წყალტუბოში, სამტრედიაში, ვანში და ხონში, ხო ეს 4 მუნიციპალიტეტი. როგორ მემზადებით არჩევნებისთვის, რა ინტენსივობით ხვდებით მოქალაქეებს, როგორია თქვენი პროგრამა, რას პირდებით, რისი შეცვლა შეუძლია ევროპულ საქართველოს ქართულ რეალობაში, ბატონო კაკო? ხონი, ვანი, სამტრედია, წყალტუბო, ეს არის ძალიან დიდი ოლქი, შეუძლებელია დარჩენილი ორი თვის განმავლობაში, რომელიმე მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა მოახერხოს და შეხვდეს ყველა უბანს, თვის გადარბენებზე არ იქნება. მე შეხვედრები უკვე დაწყებული მაქვს და წყალტუბოს პრაქტიკულად ვასრულებ, არ დარჩენილა არც ერთი უბანი. ნორმალური მე ვთვლი, რომ ხალხი მზად არის ხელისუფლების გასაშვებად. ამიტომ ჩვენი ეს არ არის მთავარი დაპირება მხოლოდ ხალხზე. ეს არანაირი დაპირება არ არის. ეს არის
საერთო საჭიროება, ეს ხელისუფლება უნდა დასრულდეს. ეს უნდა გავაკეთოთ ყველამ ერთად, პოლიტიკურმა პარტიებმა და ხალხმა, იმიტომ რომ გადაწყვეტილებას, საბოლოო გადაწყვეტილებას, რა თქმა უნდა, იღებს ხალხი. Და ხალხია ერთადერთი ძალა, რომელიც ტოვებს ან უშვებს ხელისუფლებას. ამ ხელისუფლების მიმართ განაჩენი დასავლეთ პარტნიორებში უკვე გამოტანილია და ჩვენს პარტნიორებს ერთი იმედი აქვთ, რომ მსგავსი ტიპის არასანდო ხელისუფლებასთან ოქტომბრის მერე საქმე აღარ ექნება. ოღონდ დასავლეთის პარტნიორები არ უშვებენ ხელისუფლებებს. მათ იმედი აქვთ, რომ ისინი აღარ იქნებიან. გაუშვებს, წავა თუ არა ეს ხელისუფლება, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ქართველი ხალხის გადასაწყვეტი და მე მიმაჩნია, რომ ეს არის ჩვენი საერთო ინტერესი, ეს არის ჩვენი საერთო ამოცანა. ამიტომ მე კი არ ვპირდები, მე უბრალოდ ხალხს ვეუბნები, რომ ჩვენ ყველამ ერთად უნდა შევცვალოთ ქართული ოცნების ხელისუფლება, რომელმაც გაყინა ქვეყანა ერთ ადგილზე და არა მარტო გაყინა, დაგვაბრუნა სამწუხაროდ წარსულში. მათ შეაჩერეს ყველაფერი, რაც სწორი და კარგი იყო ჩვენი ხელისუფლების დროს და ათმაგად გააფართოვეს ყველა ის შეცდომა, რომელიც ჩვენ მოგვდიოდა. თქვენი საუბრით ამ შემთხვევაში წყალტუბოს მაგალითზე, ხო? რა ხდება სამტრედიაში, ვანში, ხონში? სამტრედიაში შეხედვებს დავიწყებთ. რა საჭიროებები გვაქვს? ჩვენი მე ერთ რამეს ვეუბნები ხოლმე მოქალაქეებს. 30 წელიწადია უკვე პოლიტიკაში ვარ აქტიურად და მე ძალიან წდება ხოლმე გული, როდესაც ამომრჩეველ სოცა ხვდები, აი პირდაპირ გეკითხებიან, რას გპირდები და გულისხმობენ კონკრეტულად თქვათ მათ სოფელში ან პირადად მათ მიმართ რა დაპირებებს გავცემთ და ელემენტარულ რამეს ვეუბნები ხოლმე ამომრჩევლებს, რომ აი რომდენი უნდა დაუშვათ ერთი და იგივე შეცდომა. ყოფილან მაჟორიტარი დეპუტატი მე, ყოფილა სხვა, არიან დღეს სხვები და არასდროს მოლოდინები, რაც ადამიანებს აქვს მაჟორიტარი დეპუტატის მიმართ, არ გამართლებულა. ამიტომ ერთხელ და სამუდამოდ უნდა გავიგოთ, რომ მაჟორიტარი დეპუტატები კონკრეტული პრობლემების გადაწყვეტაში ვერ შეასრულებენ მნიშვნელოვან როლს, ზოგადად თუ ქვეყნის მართველობა არ წავა ნორმალური და სწორი გზით. განვითარდება ქვეყანა, ქვეყნის განვითარება აისახება ნებისმიერ მოქალაქეზე. არ განვითარდება ქვეყანა სწორი გზით, რაც არ უნდა იგრეთ წოდებული კარგი მაჟორიტარი დეპუტატი ყავდეს ამა თუ იმ რაიონს, ერთ-ერთი რაიონისგან უაზრესი ვერ შეიქმნება. ყველა რაიონი მეტათან ნაკლებად იცხოვრებს ზუსტად ისე, როგორც დანარჩენი საქართველო. დღეს ქვეყნის ყველაზე დიდი პრობლემა არის უმუშევრობა. როდესაც ადამიანები ამბობენ, თავრობამ არ უნდა მოგხედოს, მე ძალიან საოცარ რამეს ვამბობ ხოლმე, პირველი მოსმენი ძალიან ძიმე დასახმეს. არა, ხელისუფლება ხალხს არ უნდა ხედავდეს. არ უნდა არც ხალხს არ უნდა ქონდეს ეს მოთხოვნა, რომ თავრობა მოგხედოს. სანამ ხალხს ექნება დამოკიდებულება, თავრობამ უნდა მოგხედოს და თავრობას ექნება დაპირება, რომ აუცილებლად მოგხედავთ, სინამდვილეში ხალხის მიხედვით სახელით მოხდება სახელმწიფო ბიუჯეტის გაფრანგვა და ევროპის საქართველოს. ძალიან მარტივი, ძალიან მარტივი. სახელმწიფომ ხალხს კი არ უნდა მიხედოს, სახელმწიფომ ხელისუფლებამ უნდა მიცეს ადამიანებს დასაქმების საშუალება და დასაქმებული ადამიანები თვითონ უნდა ხედავდნენ თავიანთ თავს. ნებისმიერ ნორმალურ და დალაგებულ სახელმწიფოში. თავრობა კი არ ხედავს ხალხს. თავრობა ქმნის გარემოს, დასაქმებული ადამიანები თვითონ ხედავენ თავიანთ ოჯახებს და თავიანთ პრობლემებს და უფრო მეტსაც გეტყვით. დასაქმებულ ადამიანებს ხელისუფლება პირიქით ჯიბეში უძრება და იღებს გადასახადს. ანუ დასაქმებული ადამიანს კი არ პატრონობს ხელისუფლება, პირიქით მისგან გადასახადს იღებს. პატრონობას ითხოვს ხალხი მხოლოდ ღარიბ ქვეყნებში, როდესაც 10-15% შეუძლია მხოლოდ თავის პატრონობა, ესე ვთქვათ, დანარჩენი ყველა საპატრონოა, იმიტომ რომ ქვეყანაში არის სიღარიბე, იმიტომ რომ ქვეყანაში არის უმუშევრობა. ამიტომ ჩვენ თავაზობთ ქვეყანას პრინციპულ ცვლილებებს, რომ თავრობამ კი არ უპატრონოს ხალხს, არამედ თავრობამ შექმნას შესაბამისი საფუძველი ეკონომიკის სწრაფი განვითარებისა. ამიტომ ევროპული საქართველოს მიდგომები, გადასახადების დაბლა დაწევა, ეს არის ყველაზე დიდი იმპულსი ეკონომიკის აღორძინებისთვის, ინვესტიციებისთვის. გადასახადების დაწება, მეტი ფულის დარჩენა ეკონომიკაში და არა ის, რომ დღევანდელი მთავრობა რას ეუბნება ხალხს, რომ ჩვენ ბიუჯეტში ამოვიღებთ მეტ ფულს და ამ მეტი ფულით მერე გიპატრონებთ თქვენ. ამ დროს მართლა მოდის მეტი ფული გადასახადების აწევით, ოღონდროებით რო იცოდეთ, იმიტომ რომ ეკონომიკა როცა დაბლა მოდის, რაც არ უნდა ბევრი წაართვა, ღარიბს რაც არ უნდა ბევრი წაართვა, მაინც ცოტა იქნება ხომ მთლიანობაში. ღარიბს თვითონ რა აქვს და ღარიბს სახელმწიფოს რომ მერე შენ წაართვა, მაგრამ მთელი უბედურება რაშია? ამოღებული ბიუჯეტი მერე თითქოს უნდა მოხმარდეს ხალხს და ამ დროს ჩინოვნიკების ჯიბეში ილექება. ამიტომ ჩვენ ვამბობთ უფრო მეტი
ფული უნდა დარჩეს ეკონომიკაში, უნდა იყოს ეგრეთ წოდებული მცირე მთავრობის კონცეფცია, როდესაც ბიუჯეტის ფული იხარჯება რაც შეიძლება ნაკლებ და მცირე ბიუროკრატიაზე. Ნაკლები და მცირე ბიუროკრატიით იმართება ქვეყანა, მეტი ფული ეკონომიკაში, მეტი ფული ინვესტიციაში, მეტი ფული ადამიანებს, რომ რაც შეიძლება მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნას. Ასეთ შემთხვევაში დარწმუნებული ვართ, რომ სადღაც 5-დან 10 წლამდე ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის ფეხზე დაყენება შეიძლება. Როცა ადამიანები ამბობენ და როცა ამას ეუბნები, რომ 10 წელი რა მოითმეს, მე მათ გავახსენებ 2012 წელს, როცა მათ ეუბნებოდით, რომ თუ კი ვთქვათ მოითმენდნენ, სადღაც 8-10 წელიწადში ჩვენ ვიქნებოდით, ჩვენი საქართველოს ეკონომიკა იქნებოდა აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების ეკონომიკის დონეზე. მაშინ ადამიანები გვეუბნებოდნენ, რომ 10 წელი რა მოითმეს და მართლა ძალიან ძიმეა, ხო? უთხრან შეერ ადამიანს, რომ 10 წელი უნდა მოითმინოს, უმუშევარს უთხრა, რომ მან კიდე უნდა ითმინოს. Მაგრამ სინამდვილეში ამათი წლიდან 8 უკვე გავიდა და გავიდა თან ერთ ადგილზე დაჩერებული ქვეყნით. Da რომ ყოფილიყო ქვეყნის განვითარების ის ტემპი შენარჩუნებული რა ტემპიც ჰქონდა ქვეყანას 2012 წლამდე დარწმუნებთ რომ დღეს ბევრად უფრო უკეთეს მდგომარეობაში ვიქნებოდით ბევრად უფრო ნაკლები იქნებოდა უმუშევრობა იმიტომ რომ ქვეყნის ეკონომიკის და არა ერთბაშად მაგრამ იწვევს თანდათან უმუშევრობის შემცირებას და მეტი ადამიანის დასაქმებას ეს არის ხო ეკონომიკის და ეს არ არის მხოლოდ ცარიელი სიტყვები ეს ფაქტია ესეთი პერიოდი ჰქონდა ქვეყანას 2003-2012 წლების განმავლობაში. ბატონო კაკო, თქვენი შანსები როგორია, როგორ ფიქრობთ, ხო? 30 წელი ახსენეთ, 31 წელი პოლიტიკურ ასპარესზე ბრძანდებით, ხო? არ ერთი პოლიტიკური მოვლენის მოძრაობით ბრძანდებით. Თანა მონაწილე, აი ეს გამოცდილება, ინტუიცია, რომელიც დაგიგროვდათ, დღეს რას გეუბნებათ? ეს ინტუიცია მეუბნება მთავარ სულს ხელისუფლება აუცილებლად დამარცხდება. ეს ხელისუფლება დამარცხდება ჩემი სახელით თუ რომელიმე სხვა ოპოზიციური ანუ თქვენთვის ამ შემთხვევაში არ არის გადამწყვეტი მნიშვნელობა ნამდვილად არ აქვს ნამდვილად არ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა თუმცა ბუნებრივია რომ მიხარია თუ კი არჩევანი საწინააღმდეგოც არ გეკნება რა თქმა უნდა და მეცაც გეტყვით ზოგადად არასწორად მიმაჩნია ხოლმე არა იმიტომ რომ 30 წელია პოლიტიკაში ვარ და ამიტომ ძალიან ხშირად არის ხოლმე მოდური ესეთი დამოკიდებულება როდემდე უნდა იყო ეხლა მე არ ვიცი ახლა პირობითად ვამბობ როდემდე უნდა იყოს ადამიანი ექიმი ან როდემდე უნდა იყოს ადამიანი მსახიობი მანამ სანამ მსახიობს მაყურებელი ეყოლება ექიმი მანამ სანამ მისი გამოცდილების გამო მასთან კლიენტი ივლის პოლიტიკოსი მანამ იქნება პოლიტიკაში სადაც ფიზიკურად შეუძლია და სანამ ამორჩეველი ყავს და თუ ამორჩეველი ყავს ამშულობა აქვს რამდენ წლით და გარდა ამისა მე ერთ მნიშვნელოვან ამასაც გამომახვილებდი ყურადღებას ეს არ მეხება მხოლოდ მე ადამიანებს უბრალოდ მოუწოდებ პირიქით ერთ ჯერად პოლიტიკოსებს ხარს უნდა უჭერენ იმიტომ რომ ადამიანი რომელიც თვითონაც პოლიტიკა არ არის პროფესია ანუ მხოლოდ ერთხელ აპირებს მოსვლას ის ნებისმიერ შემთხვევაში უკვე არ არის ორიენტირებული შემდეგ არჩევაზე. ამიტომ მისთვის სულ ერთია, რას იფიქრებს ამომრჩეველი მასზე 4 წლის განმავლობაში, იმიტომ რომ 4 წლის მერე მაინც არაპირებს პოლიტიკის გაგრძელებას. პროფესიონალი პოლიტიკოსები, კარგები, ცუდები, რა მნიშვნელობა აქვს? ჩვენ მუდმივად ვცდილობთ, რომ ხალხის კეთილი განწყობა შევინარჩუნოთ. არ ვამბობ ყველასი, მე ყავს უამრავი მაგინებელი, ყავს უამრავი მოძულე, მაგრამ ფაქტია, რადგან პოლიტიკაში ვარ და ვინარჩუნებ თავს 30 წლის განმავლობაში, როგორც ჩანს, ყავს ადამიანები, რომლებიც ჩემი მოქმედებით კმაყოფილები არიან. და პროფესიონალი პოლიტიკოსის მოტივი არის ესეც, მას თუ უნდა რომ 4 წლის მერეც კენჭი იყაროს, მე ვარწმუნებ ადამიანებს, რომ მე 4 წლის მერეც აუცილებლად ვიყრი კენჭ, ფიზიკური შესაძლებლობა რა თქმა უნდა თუ მექნება და აქედან გამომდინარე ვეცდები რომ 4 წლის მერეც ესე ვთქვათ მისასვლელი მქონდეს მინიმუმ ადამიანების და ამორჩევლების ნაწილთან მაინც. ამიტომ მე ვურჩევდი ყველას რომ პროფესიონალ პოლიტიკოსებზე გააკეთონ აქცენტი და არა პოლიტიკაში გავლით ან შემთხვევით მოსულ ადამიანებს. ვიქნები ეს მე თუ იქნება რომელიმე სხვა. თუმცა მთავარია რომ 41 ხარდაჭერა ჩემს აზრით არ უნდა გქონდეს. თუმცა ისიც მესმის რომ ბიუროკრატიული ესე ვთქვათ რესურსი საკმარისად მაღალია იმისთვის რომ ქართული ოცნება მთლად არ გათრეს პოლიტიკური ასპარეზიდან მე ვფიქრობ რომ ისინი 30-35% ფარგლებში ალბათ რაღაცებს მაინც მიიღებენ იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ დანაშაულში თანამონაწილეებად აქცია ჩვენი მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი ადამიანები რომლებმაც არიციან სად მუშაობენ არიციან სად არიან გაფორმებული არიციან ვინ არის მათი უფროსი არიციან რა საქმიანობს ის სამსახური სადაც ისინი გაფორმებული არიან არიციან სად არის მათი სამუშაო ოფისი რომ დანაშაულები არიან მათ ძალიან კარგად იციან რომ ხელფას ღებულობენ დანაშაულებრივად
ამიტომ დანაშაულები არიან ხელფასის მიმცემებიც და ხელფასის ამღებებიც. Და როცა დანაშაულში თანამონაწილე ხდება ადამიანები, ბუნებრივია რომ მათი პირადი ინტერესი, ანუ ბიძინაიონიშვილის შენარჩუნებაზე კი არ იბზვიან უკვე ეს ადამიანები იბზვიან თავიანთი პრივილეგიის და რაც ყველაზე მთავარია, თავიანთი პასუხისმგებლობის ასე ვთქვათ, არ დადგომის შიშით. ბატონო კაკოვიძე, დაგემშვიდობებით, როგორ ფიქრობთ, როგორ გარემოში ჩატარდება წელს არჩევნები? რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ეს მიმდინარე არჩევნები იყოს? აბსოლუტურად ისე, როგორც ტარდება ცივილურ ქვეყნებში და არსებობს თუ არა შანსი ან საშიშროება მაშინ, როცა მედიკოსები საუბრობენ ეგრეთ წოდებულ მეორე ტალღაზე, რომ არჩევნები გადავადდეს? ქართული ოცნების მხარდამჭერები, განსაკუთრებით ეგრეთ წოდებული შავი სამყარო და ქუჩის ბიჭები, ალბათ ვერც კი მიხვდებიან, რომ ზღვარს არ უნდა გადასცენ, მაგრამ იმედია, რომ ბიძინაევანიშვილი ხვდება, რომ საარჩევნო პერიოდში ზღვარს არ უნდა გადავიდნენ, იმიტომ რომ ბიძინაევანიშვილის არეშინი არც თქვენი, არც ჩემი, არც რიდი და არც მორიდება და არც სიყვარული ამ ხალხის და ჩვენი ქვეყნის არ აქვს, მაგრამ მას ძალიან ეშინია იმ მუქარების, რომელიც მას ესმის ჩვენი დასავლელი პარტნიორები და ბიძინაევანიშვილის მთელი ფული არის დასავლეთში. Როგორც კი ქართული ოცნება გადალახავს ზღვარს და წითელ ხაზებს, გარცხმნოდ ბიძინა ივანიშვილის მიმართ ამოქმედდება მთელი სიმკაცრით ის დაპირებები, რომლებიც მის მიმართ გაჟერდა. ჩვენ დღეს გვიყურებენ ძალიან დიდი გამადიდებელი, ესე ვთქვათ, ნუზით და ვარწმუნებ ყველას, რომ არც კი გაიფიქრონ კორცხელების გამეორება. კორცხელებს ბიძინა ივანიშვილს ამ არჩევნებზე უბრალოდ არავინ არ აპატიებს. მე უბრალოდ გული მწყდება და მეშინია, რომ პირველი ნაბიჯები მწარედ მოხდება საქართველოს როგორც ქვეყანას. ბიძინა ივანიშვილს რა მოხდება, ეს ნაკლებად მაწუხებს, წყალსაცავია, მაგრამ ამავე დროს ჩვენც მწარედ მოხდება. აი თუნდაც ის შესწორების აქტი, რომელიც მიიღო ამერიკის სენატმა, 15% თანხის, ეს ხო ქვეყანას დაარტყა და არა ბიძინა ივანიშვილს. Და რა შეეხება არჩევნების გადავადებას, საშიშროებას თუ ხედავთ? ძალიან მოკლედ რომ გითხრათ, ვიდრე დადგა. მე არ ხედავ საშიშროებას, იმიტომ რომ საქართველოს ხელისუფლებას ამაზე უფრო უკეთეს გარემოში და პირობებში თავიანთვის არჩევნების ჩატარების შესაძლებლობა მომავალში უბრალოდ არ ექნებათ. მომავალში კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობაში იქნება ქვეყანა. გაცილებთ ხელისუფლებას, რომ შეიცვალოს, ჩვენ ესენი უბრალოდ დაგვიტოვებენ დანგრეულ ბიუჯეტს. დანგრეულ ბიუჯეტს, იმიტომ რომ ქვეყანა არ მუშაობს და ბიუჯეტში ფული ციდან არ ცვლა. Კარგი ეს დახმარებები, ოღონდ დახმარებები უნდა ეფუძნებოდეს შემოსავლებს. Და მე არ ვიცი, რა შემოსავლების ხარჯზე ვაპირებთ. სინამდვილეში ჩვენ უკვე შვილების და შვილიშვილების სახელით ვიღებთ ცესკს და ამით ვაპირებთ გამოვყვებოთ ხელოვნურად უმუშევრობაში ჩარჩენილი ქვეყანა. ხელოვნურად, იმიტომ ხას უსვავ, რომ ქართულმა ოცნებამ ბევრ უმუშევარს დაამატა ის ადამიანებიც, რომლებიც თქვათ უნდა თურქეთში ან ტურიზმით ან ქვეყნის გახსნის შემთხვევაში ასე თუ ისე თავის თავს პატრულობდა. დღეს მთელი საქართველო პრაქტიკულად უმუშევარი. ბატონო კაკო, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. დროებით დაგემშვიდობებით და ვიმედოვნებ შემდგომ გადაცემებში შევხვდებით კვლავ ერთმანეთს. წარმატებული საღამო, დროებით დაგემშვიდობებით. ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეისათვის გადაცემა დისკურსი დასრულდა. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გადაცემის სტუმარი გახლდათ ევროპული საქართველოდან მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი წყალტუბო სამტრედიის ვანის ხონის ოლქში ბატონი კაკო ბობოხიძე. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ თქვენს და კეთილი სურვილებით ერთი კვირით გემშვიდობებით ნახვამდის.